ეს არის დღის არხი რადიო იმედზე დავით მაღლაფერიძესთან ერთად დღის აქტუალური თემა კიდევ ერთხელ მოგესალმებით მადლობა რომ გვისმენთ და გვიყურებთ მთელ საქართველოში პლატფორმებზე იმედიჯი მაი ვიდეო ჯი ასევე მაგთის აი ტელევიზიით 53 არხზე და რადიო იმედის ფეისბუქის გვერდზე დაუბრუნდით აქტუალური თემით, როგორაც წესრიგებს კანონი უცხო ქვეყნის მოქალაქეების საქართველოში ყოფნის უფლებას და რა ხდება მაშინ, როცა მათ ქვეყანაში დარჩენის ვადა ეწურებათ, ასევე აქტუალური თემაა, როგორ ავიცილოთ პრობლემები, როცა უცხო ქვეყნის მოქალაქეზე ბინას ვაქირავებთ. ამ თემებზე ვსაუბრობთ ჩვენ სტუმართან, იურისტთან თეა ყავლაშვილთან. მოგესალმებით ქალბატონო თეა, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მოდი დავიწყოთ უპირველესად იმ შექმნილი გარემოებებით, რამაც ნეფსით უნებლიეთ ჩვენი ქვეყნის მისამართით გაზარდა ემიგრანტების დევნილების ტოლვილების შემოსვლა და ავხსნათ ამ კუთხით თუ არსებობს გარკვეული კანონი ან როგორ ხდება ამ კანონის თქვათ მუშაობა, როცა უცხო ქვეყნის მოქალაქეები შემოდიან ჩვენს ქვეყანაში და რა უფლებები აქვთ მათ? დიახ, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს. ნამდვილად აქტუალური საკითხია, საკმაოდ მრავლის მომცველი და შევეცდები, რომ მაქსიმალურად ეს არსებული დრო გამოვიყენო იმისთვის, რომ მაქსიმალურად საინტერესო და სასარგებლო ინფორმაცია მივაწოდო თქვენს მსმენელს. უპირველეს ყოვლისა უნდა აღინიშნოს ის გარემოება, რომ ჯერ ერთი ჩვენი საქართველოს კონსტიტუცია განსაზღვრავს ზოგადად უცხოელების მდგომარეობას, ანუ საქართველოში ყოფნის და მათ თავისუფალ გადაადგილებას ლეგალურად ყოფნის საფუძვლებს, მაგრამ ძირითადი სპეციალური კანონით ითვალისწინებს ამას, ეს არის უცხოელთა და მოქალაქეების არმქონე პირთა სამართლებრივი მდგომარეობის შესახებ, რომელიც დეტალურად ახსნის იმ გარემოებას, თუ რა საფუძვლით, რა სამართლებრივი ჩარჩოებში შეიძლება შემოვიდეს ესა თუ ის პირი, უცხოელი, მოქალაქეების არმქონე კონე პირი საქართველოში და შემდგომ რა ასე ვთქვათ უფლებები და ვალდებულებები ეკისრება მას. ძირითადად არსებობს მოგეხსენებათ ეს სავიზო რეჟიმი, რომლის საფუძველზე შემოდიან უცხოელები საქართველოში და არსებობს ისეთი სიტუაციები, სადაც ასე ვთქვათ უვიზო მიმოსვლა არსებობს გარკვეულ ქვეყნებთან მიმართებაში და ეს არც თუ ისე ცოტა არის, ასევე გამარტივებული ვიზის მიღების საკითხები. ну ხა თუ ძალიან არ მინდა რომ დეტალურად შევშალო ეს საკითხი, მაგრამ უბრალოდ ვიზები არის გარკვეული კატეგორიის ვიზები არსებობს და შესაბამისი ვიზის არსებობის შემთხვევაში ადამიანს შეუძლია რომ შემოვიდეს და გადმოკეთოს საქართველოს საზღვარი. ეხა რაც დღევანდელობაში და რაც არსებობს არსებული მოცემულობით, ანუ ძირითადად მინდა ყურადღება გავამახვილო უკრაინასთან მიმართებაში, რუსეთთან მიმართებაში, ეხლა რაც ხდება უბრალოდ საზღვართან საზღვარზე, ამაზე შემიძლია ვთქვა რომ რუსეთთან და უკრაინასთან მიმართებაშიც, ისევე როგორც ბევრ სხვა ქვეყანასთან მიმართებაში, შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს ასე ვთქვათ გახსნილი აქვს საზღვარი ამ კუთხით და შეუძლიათ მოქალაქეებს გადმოკვეთონ საზღვარი და ერთი წლის განმავლობაში იმყოფებოდნენ საქართველოში. ყოველგვარი ვთქვათ იქ არსებული პრობლემებიდან გამომდინარე, არა, ამაზე მინდა ხაზი გაუსვა, იმის გარეშეც აქვთ ამის შესაძლებლობა. და მათ ამის უფლებას აძლევს უვიზო რეჟიმი. დიახ, აი ეს საკანონ დებლო სივრცე აძლევს ამის საშუალებას, რომ გადმოგვეთონ ჩვენი ქვეყნის საზღვარი და თვლის თუ არა ამ რეალობას ის, რომ ომია რეგიონში და ბუნებრივია შესაძლოა ამ ადამიანებს ჰქონდეთ გარკვეული სტატუსი, ვთქვათ იგივე დევნილის ტოლვილის, რომელიც თავსაფარებს შენს ქვეყანას, ამ შემთხვევაში რა მუშაობს? იცით რა არის, რაც შეეხება საერთაშორისო დაცვას, აი ამ სტატუსებს, რომელზეც თქვენ გაამახვილეთ ყურადღება, ანუ მე ხაზი გაუსვის სწორედ იმ გარემოებას, რომ ყოველგვარი ამ სტატუსების და იქ არსებული მდგომარეობის გარეშე შეუძლიათ ერთი წლის განმავლობაში იყვნენ ჩვენს ქვეყანაში და გადმოკვეთონ ეს საზღვარი. თუმცა მათ, რა თქმა უნდა, აქვთ შესაძლებლობა, რომ დააყენონ საკითხი თავშესაფრის მოთხოვნასთან დაკავშირებით სწორედ იმ არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე და მოითხოვონ საერთაშორისო დაცვა საქართველოში და მინდა გითხრათ რომ არც თუ ისე უსაფუძვლო იქნება, იმიტომ რომ საერთაშორისო დაცვის შესახებ საქართველოს კანონი და კონვენცია 1951 წელს, რომელიც არეგულირებს ამ საკითხებს, მინდა გითხრათ რომ ამასთან დაკავშირებით შეუძლია ჩაულებრივად, ანუ ის პირობები რაც ახლა იქ მიმდინარეობს და ეს სავალდებულო გაწევა სამხედრო, ანუ ეს მობილიზაცია რასაც ქვია, პირდაპირ აი ახლა მე არა ვარ გადაწყვეტილების მიმღები ორგანო,
ხდებოდნენო, თუმცა არის ერთ-ერთი სერიოზული საფუძველი იმისა, რომ მათმა მოითხოვონ საერთაშორისო დაცვა საქართველოში. Მინდა ყურადღება გავამახვილო იმ გარემოებაზე, რომ აი ვთქვათ, აი არ მოითხოვეს საერთაშორისო დაცვა, შემოვიდნენ, ამოიწურა ეს ერთიანი ვადა და ნუ რა ქნან ახლა ვთქვათ, იქ ისევ იგივე მდგომარეობა, მათ ასევე შეუძლიათ აქ მყოფებმა დააყენონ ეს საკითხი, ისევ მერე დააყენონ მოგვიანებით, რომ ითხოვენ საერთაშორისო დაცვას, იმიტომ რომ მე გადმოუკეთე ვიზის ფარგლებში, სრულიად სამართლიანი იქნება აღნიშნული საზღვარი და დღეს უკვე ჩემს ქვეყანაში ანალოგიურად იგივე მდგომარეობა მემუქრება საფრთხე და მოითხოვონ დაცვა. ანუ ეს მასობრივი შემოსვლის შემთხვევაშიც კი, არა მხოლოდ ინდივიდუალურად, მასობრივი შემოსვლის შემთხვევაშიც კი შეიძლება, რომ სახელმწიფომ, შეიძლება კი არა, ვალდებულია სახელმწიფომ განიხილოს ეს საკითხები და იზრუნოს, ასე ვთქვათ, იფიქროს მათ სამართლებრივი დაცვის მექანიზმებზე. ამ წუთში ეს მექანიზმი არ არის ჩართული. შეიძლება იყოს 1-2 ადამიანი, ვინც პირდაპირ თავშესაფარს ითხოვს. თუმცა ჩვენ თუ დავაკვირდებით, შინაარსობრივად ისინი ამას ითხოვენ უმეტესი, მაგრამ ოფიციალურად სამართლებრივად ამ საკითხს არ აღენებენ, იმიტომ რომ შეიძლება ბერმა არც ისის ეს თემა, არ არის ინფორმირებული ამ კუთხით, შეიძლება არის ინფორმირებული და ელოდება, რომ აი მე ესეთი წელი შედა შემიძლია ამ ქვეყანაში ყოფნა და მე დავაკვირდები როგორ იქნება. ადგილზეც შეიძლება წარმოიშვას ეს გარემოება, რომ აი მანამდე შემოსულ მოქალაქეებმაც კი შეიძლება დააყენონ საკითხი, რომ მე ვერ დავდებდი შემთხვევით. ანუ ძირითადი შემოდინება არის სწორედ უვიზო რეჟიმის ფარგლებში და ფაქტობრივად ერთი წლის განმავლობაში ჯერ მხოლოდ 215 დღეა ომის და იმედი დავიტოვოთ, რომ მალე დასრულდება ეს ომი, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია არა მხოლოდ ამ ქვეყნებს შორის, არამედ ზოგადად სამეზობლოს და ასევე ვთქვათ ცივილიზებული სამყაროსთვის, რომ შეუძლებელია გაგრძელდეს ის დიდხანს, ამხელა რესურსი მიდის და ბუნებრივია ხედავთ რა ძალიან ძიმე ადამიანური შედეგებია. და ამ ერთი წლის განმავლობაში, ესე იგი თუ სიტუაცია არ შეიცვლება, აქვე შეუძლია რომ მოითხოვოს უკვე თავშესაფარი. და რა ხდება ამ შემთხვევაში? თავშესაფრის მოთხოვნის შემთხვევაში უკვე როგორ უნდა მოითხოვონ და ვინ ვთქვათ წვეთს მათ ყოფნა არ ყოფნა შემდეგ? თავშესაფრის მოთხოვნა შეიძლება ნებისმიერი ფორმით, ძალიან მარტივი სახით. მათ პირველ რიგში, ანუ შეუძლიათ ეს უბრალოდ საზღვარზეც რო დააყენონ ეს საკითხი, ან ნებისმიერ სახელმწიფო ვთქვათ ორგანოში, ან უბრალოდ დახმარება ითხოვონ, რომ აი მე პრობლემა მაქვს, ვერ დაუბრუნდები ჩემს ქვეყანაში, მაგრამ ხა აქ მყოფები უკვე და რაღაცა ის მათვისაც რომ იყოს გასაგები და რაღაც წერილობით უნდა მიმართო, საბოლოოდ წერილობითი განცხადებით ხდება მიმართვა, შინაგანსაქმეთა სამინისტროს მიგრაციის დეპარტამენტი იღებს გადაწყვეტილებას, ანუ ეს სამინისტრო იღებს გადაწყვეტილებას ამ საკითხთან დაკავშირებით და შემდგომ უკვე ჩაერთვებიან, ასე ვთქვათ, თავშესაფრის მაძიებლის პროცედურაში. ისინი რა წუთშიც კი, აი მათი ვთქვათ, ამოიწურა ის ერთწლიანი პერიოდი და დააყენებენ ამ საკითხს, განაცხადებენ ამის შესახებ, მათ უკვე გაუჩნდებათ ლეგალურად საქართველოში ყოფნის საფუძველი და ვიდრე არ დასრულდება ეს თავშესაფრის პროცედურა, ვგულისხმობ, უარიც რო უთხრას სამინისტრომ, შემდგომ ამ უარის გასაჩივრების უფლება აქვს მათ სასამართლოში, სანამ არ ამოიწურება მთლიანად ეს პროცედურა და სასამართლოს გადაწყვეტილება არ შევა კანონიერ ძალაში, ითვლება, რომ ისინი ლეგალურად იმყოფებიან საქართველოში შესაბამისი დოკუმენტის საფუძველზე და ანუ მათზე არ ვრცელდება ეგრეთ წოდებული გაძევების საკითხი და ასე შემდეგ. ანუ სამართლებრივ ჩარჩოებში მთლიანად ჩდებიან ეს ადამიანები. კაპიტან თეა, იმ შემთხვევაში თუ მიიღეს ამ ადამიანებმა თავშესაფარი, შემდეგ რა ხდება? ვთქვათ, გარკვეული პერიოდია ისევ, ვთქვათ, აქ ყოფნის თუ ეცით როგორ არის, გაჩნია რა სტატუსს მიიღებენ. საერთაშორისო დაცვა ჩვენთან არის, შეიძლება მიიღონ ტოლილის სტატუსი, რომელსაც თავისი საფუძვლები აქვს და ეს ნიშნავს, რომ ისინი თავის ქვეყანაში უნდა იდევნებოდნენ რელიგიის, ვთქვათ, გარკვეული სოციალური ჯგუფის ადმიკუთვნების, პოლიტიკური ნიშნით, ეთნიკური, ეროვნული ნიშნით. აი აქედან თუ რომელიმე საფუძვლით იდევნებიან, მერე უკვე ამ საფუძვლით რომელიმე თუ აქვს სტატუსი მინიჭებული, ტოლილის სტატუსი, ეს ყველაზე მაღალი დაცვა არის, შეიძლება ითქვას, და ინდივიდუალურ ჭრილში განიხილება. ვიდრე ეს მდგომარეობა არსებობს იმ ქვეყანაში, მათ ეს სტატუსი ექნებათ ჩვენთან. რა წუთშიც ეს მდგომარეობა აღარ იქნება და ამას აკონტროლებს სახელმწიფო და უნდა აკონტროლებდეს იდეაში, მერე უკვე უწყდებათ ეს სტატუსი. ამიტომ ამათ ეს განსაზღვრული ესე არ გვაქვს. ანუ თვითონ ეს დოკუმენტი გაიცემა 3 წლის ვადით, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ აი ტოლილის სტატუსი მაგალითად 3 წლიანია. ესე ვერ ვიტყოდი, იმიტომ რომ ის იმ პერიოდამდეა, ვიდრე ეს პრობლემის გამო შემოვიდნენ ჩვენს ქვეყანაში.
არსებობს მეორე სტატუსი, ეს არის ჰუმანიტარული დაცვის სტატუსი, რომელიც ინდივიდუალური დევნის გამო კი არ ეძლევა ადამიანს, ანუ ქვეყანაში არსებული არასტაბილური საშიში მდგომარეობის გამო შეიძლება მიენიჭოს ამა თუ იმ პირს და ანუ ზოგადად არეცხოვრება იმ ქვეყანაში, არამხოლოდ პირადი ეკონომიური გაჭირობის, ან თუნდაც ხშირად ეშლებათ ხოლმე, აი ვიღაცა პოლიცია დევნის ან დანაშაულის გამო, ესე არ არის, უბრალოდ ქვეყანაში საომარი მდგომარეობა და შემდგომ შეიძლება მათი სიცოცხლე და ჯანმრთელობა დადგეს სერიოზული რისკის წინაშე და აი ეს დროს ეძლევათ ჰუმანიტარული სტატუსი. ჰუმანიტარული სტატუსი არის ერთწლიანი და ყოველ ერთ წელიწადში ერთხელ ხდება გადახედვა. თუ მოიხსნა ეს სიტუაცია ქვეყანაში, მათ უწყდებათ ეს სტატუსი. რა თქმა უნდა, როგორც ტოლის ჰუმანიტარული სტატუსის შეწყვეტის შემთხვევაში, მათ აქვთ ამის გასაჩივრების და ასე შემდეგ ეს რეგულაციები ჩვეულებრივად მოქმედებს. აი არსებობს დროებითი დაცვის ქვეშ ყოფი პირის სტატუსი, ესეც აი ზუსტად ასეთ კატეგორიებს ეხება, აი მასობრივად დრო შემოდიან, იქ ინდივიდუალურად ვეღარ ხდება საკითხების განხილვა და როიცი რომ შენ იმ ქვეყანაში რაღაც პრობლემა არსებობს და უკვე რეალურია ეს პრობლემა, ანუ შეიძლება დროებითი დაცვა მიანიჭო ამ ადამიანებს და მერე უკვე ინდივიდუალურად მოგმართონ ტოლვილის სტატუსზე და ასე შემდეგ. ანუ ტოლვილის სტატუსზე, თორე ჰუმანიტარულზე არა, ტოლვილის სტატუსზე ხდება მერე უკვე მომართო ამ დროებითი დაცვის ქვეშ ყოფნით. თუნდაც თქვენ საუბრის დასაწყისში აღნიშნეთ უფლებები და ვალდებულებები და ეს არის ალბათ მნიშვნელოვანი საკითხი იმ კუთხით, რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ბუნებრივია მათ რა უფლებები და რა ვალდებულებები აქვს. შეგვიძლია ვთქვა, რომ აქაც გარკვეული საკანონმდებლო ჩარჩო არსებობს, რას ავალდებულებს მათ კანონი. იცით რა არის, ანუ უცხოელები და ზოგადად მოქალაქეებს არ მქონე პირები, რომლებიც უკვე ლეგალურად იმყოფებიან ჩვენ სხვადასხვა საფუძვლით, როგორც აღვნიშნეთ, მათ აქვთ არაერთი უფლება, როგორც ჯანმრთელობის, ისე განათლების, თუმცა ანუ სოციალური საკითხები, ანუ ბევრი უფლება აქვთ, ანუ არსებობს გარკვეული შეზღუდვა, მაგალითად არჩევნებთან დაკავშირებით შეიძლება იყოს შეზღუდვა, რაღაცნაირად დანარჩენი უამ თითქმის თავისუფალი გადაადგილებით, სიტყვისა და აზრის გამოხატვის უფლებით, მათ შორის აი ძალიან აქტუალურია დღეს ქონების საკითხთან დაკავშირებით, ბიზნესის წარმოების საკითხი, აქვთ ეს უფლებები და თითოეული ეს უფლება, ეს ზოგადი მონაცემი არის იმ კანონით, რომელიც მე თავში მოგახსენეთ, მაგრამ თითოეული ეს უფლება მერე გაწერულია შესაბამის სპეციალურ კანონდებლობაში და შეიძლება იქ იყოს მაგალითად რაღაცის შეძენაზე, აი მაგალითად უცხოელის მიერ ქონების შეძენა არასასოფლო, ანუ სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწას მაგალითად ვერ შეიძლება უცხოელი და აი ესეთი რაღაცეები. ანუ თითქმის ყველა სფეროში აქვთ უფლებები, ნუ იმ სპეციალური კანონების დანაწესით, ასე ვთქვათ, რომ აი შეიძლება როგორც აღნიშნე, ეს საკითხი შეიზღუდოს ამ ნაწილში, დანარჩენ ნაწილში იყოს თავისუფალი. დაბეგვრად ჩვეულებრივად ხდება, შეიძლება რაღაც ნაწილში იყოს და განსხვავებული რეგულაცია, რაც არამც არ განიხილება, როგორც მათი დისკრიმინაციის საკითხი. ამაზე მინდა ყურადღება გავამახვილო. კეთილი. ასევე ბუნებრივია გვაინტერესებს ამ ადამიანების, ასე ვთქვათ, აკყოფნისთვის თავშესაფრის, ანუ იგივე ვთქვათ, ბინის ქირის დაქირავების საკითხი ძალიან აქტუალურია. როგორ უნდა დაარეგულიროს, ვთქვათ, ადამიანმა, რომელიც ამ ბინას აქირავებს? არაერთი სტატუსი წავიკითხეთ Facebook-ზე, მიშოლეთ ხალხო, ანუ რჩებიან, აღარ მიხდიან თანხას და რა შეიძლება გავაკეთო. არსებობს, ვთქვათ, ასევე სამართლებრივად რაიმე, ვთქვათ, საიმისო დრომ თავი დავისხვიოთ ამგვარი, ვთქვათ, შემთხვევებისგან? ან როგორ უნდა მოიქცეთ, თუ ფიქრობთ, რომ ჩვენი უძრავი ქონება უნდა მივაქირაოთ ამ ადამიანებს? Yeah. პირველ რიგში აღვნიშნავ იმ გარემოებას, რომ უცხოელები, მოქალაქეებს არ მქონე პირები, ჩვეულებრივად აქვთ უფლება მათ იქირაონ, ესა თუ ის პარტი, ანუ ესა თუ ის ქონება. ამ კუთხით შესრულებები ნამდვილად არ არიან, მაგრამ როგორც თქვენ აღნიშნეთ, ანუ ეს ძალიან აქტუალური საკითხი გახდა დღეს ჩვენი ქვეყნისთვის და გაჩნდა საშიშროება იმასთან დაკავშირებით, რომ ხშირად აღნიშნავ, რომ მე შეიძლება საკუთრება დავკარგო. ანუ ეს არ არის საკუთრება, არ იკარგება არავითარ შემთხვევაში, ქირავნობა საკუთრების უფლების დაკარგვას არ იწვევს, უბრალოდ საფრთხეები და რისკები არსებობს დროზე ამ ქონების, ასე ვთქვათ, საკუთრების შენს მფლობელობაში გადმოცემასთან დაკავშირებით.
anu zogadat kiravnobis khalshekrouleba sheizloba daidos rogorce pirat ise tserilobiti formit ar aris ase vtkvat gamkiravebuli an kutvis ar samkiravebuli shezghutuli tumtsa ai kha arsebuli situatsiebidan gamomdinare da problemebi dan gamomdinare shemzlia aghnishna rom mainz vurchi qvelas rom es khalshekrouleba gaformdes tserilobiti formit tumtsa regulațiile, canoni, acceseb sim regulații, pentru că aici s-a stat record cu mesa cu trei, mi se tuiton dăm kiraubel, ma are ce-mi trebuie, dăm kiraubel, uplebe bicirhova, ho, ce în salim, ho, da, nu așa, ho, da, să gătesc magram. Ai uțhoile, ptan, mi-ar trebui și magal, tet modi se damien, birorici, argic, ne rog, avar cu etmisi, asa, tot ce samar slăbriu, este atus și sacartul, ce tu grozel, adia, nu știu, toba, swap, ire, ptan, damien, tan, ho, și zel, ba, imtu, ce este anahma, pulsat, mașinul, gazeleus, o la peritunda, sami, tu se astunda, scuti, tu se astgazeleus, magram, ce în roma, se strile în contract. Formă, hutit vero gata gihtis, am tahasta, hutit vis meri agar gihtis, da, și roricele mele sa samartloși, da, dihar, nu e hap, irobitat vam poporțel, minimum merticele va inci, da, va ieri, sa samartloși, uke, uhte biro, upromet, zian și ahmoci, de vidre, sargebel, și ho, amitok argic nevaro, ce în informire bulivic, od misi, aseptcat, șemu sau lobișe sa hep, ragața, garantia și obic până tamit, ai amit o mațarisc, argiro, da, se vec, anuni tutstops, im. Muhsa, tu ar se vopsa se diceana țării, ține să ratan his arebari și să-ți lebeli cu 40 bine sa kirave. Ia, ține să aris, este han his arebari, gorari, sa ha samitwis, ține să samitwis kira și îți lupa aigos dam kiravebel. Ma, magram esi sunt da gavitualis in otrok, anoni adgens, aiam samitwis kiris, ține să arabi și mtrova și mase procentis daritos. Deci, uzile mui trovoses dam kiravebel. Ეს არის ერთგვარი გარანტი იმისა, რომ ვთქვათ თუ არ გადაიხდის, ან რამეს დააზიანებს, ან რაღაცა ეს იყოს თანხა ან ყველაფრის, ასე ვთქვათ, ასანაცხაურებს, მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც ეს სამითო არ ყოფნის სიტუაციას და გაცილებით მეტი ხანი გრძელდება ეს პროცესი. Ერთი ის უნდა ითქვას, რომ აი უპირატესობა წერილობით ხელშეკრულებას იმიტომ აქვს, რომ მართალია კანონი ითვალისწინებს გარკვეულ ბევრ საკითხს, როგორ დავისხვიოთ თავი და ასე შემდეგ, მაგრამ თუ არ არის წერილობით ხელშეკრულება და შენ მიმართა უკვე სასამართლოს შენი უფლებების დასაცავად, შეიძლება ვერ დაადგინო, რომ ჩვენ ქირაზე შეთანხმებული ვიყავით ამ თანხაზე და არა ამაზე. ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანია ის, რომ შენ მოწმეებით ამას ვერ დაადგენ, ხო? ანუ გჭირდება რაღაცა, ანუ უნდა დაგეთანხმოს ის, რომ ხო, მე ამდენს ვიხდიდი ქირას. მითუმეტეს თუ ამ ქირის გადახდა ხდება, ასე ვთქვათ, არა დარიცხვის მეთოდით და ასე ვთქვათ, ხელზე ხდება ამ თანხის აღება, ხო? ვერ დაამტკიცებ ამას, შეიძლება ვერ დაამტკიცო ქირის ვადა, რა ვადით გაქვს ეს ბინა გაქირავებული. ეს ყველაფერი რო დაიზღვიო თავი, თუნდაც შენ ზიანის ანაზღაურების საკითხები გაითვალისწინო, ეს ყველაფერი უკვე დადასტურებულად გექნება ხელშეკრულებაში და მეტი არ არის სავალდებულო ნოტარიულად. Უბრალოდ აი ესეც შეიძლება გაკეთდეს ეს ხელშეკრულება ყოველგვარი იურისტის და ნოტარიუსის გარეშე, მაგრამ რა თქმა უნდა ვურჩევ ყველას, რომ გაფორმდეს კომპეტენტურ კვალიფიციურ იურისტთან ერთად. იქნება ეს ადვოკატი, იურისტი, ну ნოტარიუსი. პირდაპირ შეიძლება ადვოკატის ნოტარიუს იურისტის გარეშე მიმართოს ნოტარიუს და იგაფორმოს, მაგრამ ნოტარიუსის ხარჯებსაც რო აერიდოს ადამიანი, შეიძლება რომ თუმცა იურისტის თანხებთან არის დაკავშირებული. მაგრამ არსებობს უფასო მომსახურება ჩვენ ქვეყანაში გარკვეულ პირებთან მიმართებაში, ამიტომ ბევრი ბერკეტი არსებობს, თუ ჩვენ ყურადღებით ვიქნებით, უბრალოდ მინდა ის თქვა, რომ 100%-იანი გარანტია იმისა, რომ შენ არ მიხდი კარგად იყავი და ახლა მე უცბად გაგიშო ბაკეთან, ეს არ აქვს. უბრალოდ დროში შეიძლება ეს საკითხი გაიწეს. შემდეგ ასეთ დროს გარკვეული ბერკეტია ხოლმე, რომ კომუნალური თქვა მომსახურება შეუზღუდოს ამ თქვა ადამიანებს. Electroenergia, წყალი, თქვათ, გაზი. Ეს ხშირად მიმართავენ ამ ხერხს და ანუ სადამდე მიდის ხოლმე როგორც წესი. Ისიც რისი თქვა მინდა, ანუ კომუნალურებთან დაკავშირებით ხშირად მიმართავენ ამ ხერხს. Არაერთი შემთხვევა არის ესეთი და სხვათა შორის ეფექტურიც აღმოჩნდა გარკვეულ სიტუაციებთან, მაგრამ ესეც არის გარკვეული რისკის მატარებელი. მაგალითად, როდესაც ოჯახია შესული, არასრულწლოვანი ბავშვი იმყოფება, ჩვენ არ ვიცით სასამართლო რას გადაწყვეტს, იმიტომ რომ შეიძლება მან თქვას, რომ ეს კეთილსინდისიერი დამქირავებელია. შენ ამ დროს ამის გაშვების უფლება არ ქონდა. მითუმეტეს
უმეტეს იქ შეიძლება დადგეს არასრულწლოვნის საკითხი, მისი საუკეთესო ინტერესების საკითხი და ვიდრე სასამართლო გადაწყვეტილებას მიიღებს შენ რო აი ამ სუზღუდავ, მიუხედავთ იმისა რომ შენი საკუთრება რა ვიდრე ადამიანი იმყოფება, ითვლება რომ ის არის მფლობელი და მესაკუთრესაც კი არ შეუძლია შეზღუდოს ამ კუთხით. ამიტომ შეიძლება ჩვენ რაღაც დროს გაუმართლოს ეს მესაკუთრეს, მაგრამ რაღაც შემთხვევებში აღარ გაუმართლოს და იქით შემოედავონ, იმიტომ რომ აი ესეთ მდგომარეობაში აღმოჩნდა ადამიანი. განსაკუთრებით სახიფათოა ხშირად აკეთებენ ეს ეგრეთ წოდებული ასე ვთქვათ გასაღების გამოცვლას, მეორე ვეღარ შედიან, იქ შეიძლება სულ სხვა სამართლებრივ სიტუაციაში აღმოჩნდეთ და პირიქით თავი გაგვიხდეს დასაცავი. ანუ ეს ყურათი ერთი кейსი მახსენდება ხარ რაც ბოლო დროს მე მგონი თქვენს გეცოდინებათ, იმიტომ რომ ფაქტობრივად ყველა აზიარებდა, ანუ ქალბატონი უყვებოდა რომ მათ მოიპოვეს პირადი ნომერი მისი უცხოელებმა და შეძლეს რომ გადაეფორმებინათ ბინა მათ სახელზე. შესაძლებელია ესე კონკრეტული ვთქვათ პირადი ნომერის საშუალებით ვინმე გადააფორმოს ვინმეს ქონება? გამორიცხულია. ყოველად გამორიცხულია, ერთადერთი გზა არსებობს თუ გააღალბებ. ხო, ნუ არ გაცეთ პირადი ნომრები. ამ გაყალბებაში პირადი ნომრის ცნობა ნებისმიერის ნიშნავს იმას, რომ მე შემიძლია კონება ვინმესი გადავიხოლია. უბრალოდ კარგია რომ პირადი ნომერიც არსებობს ჩვენთან კონფიდენციალური საკითხო კანონი თვალისწინებს ამ კონფიდენციალს, თუმცა მინდა გითხრათ რომ ძალიან ღია, მაინც ღია. ანუ შეიძლება ბევრი ადამიანის პირადი ნომერიც მოიპოვოდა ყველაფერი, მაგრამ ერთი ახალ საკითხი მოიპოვეს თქვათ მე რა ხდება? არა, გამორიცხულია, არ არსებულია ახლა პირადი ნომრის მოპოვებით კონების გაფორმება, ეს არის ყოველად გამორიცხული. ესეთი რამე არ იქნება, ხშირად იცით რა არის, ოდესაც ინფორმაციას გადმოსცემენ ან თვითონ ასე ვთქვათ ადამიანი აწუდის ვინმე სამ ინფორმაციას, ზოგჯერ არის ხოლმე რომ აი ეტყობა რომ იმ სამართლებრივი საკითხები სხვანაირად ჟღერს, ახლა არ არის ისე როგორც ესე ყვირის ხო პირადი ნომრით, მინდა ყოველას უთხრა რომ გამორიცხულია არა თუ ქონების რაიმეს გაფორმება ამ თვალსაზრისით, თუ თანახმა არ იქნება მესაკუთრე. კეთილი, შემოვიდნენ ეს ადამიანები იცხოვრეს ჩვენს ქვეყანაში და დადგა ახლა დრო, როდესაც ისინი უნდა წავიდნენ ვადაეწურებათ. აი რა ხდება ამ დროს? მოდით ესეც გითხარით და დავასრულოთ. ვადის ამოწურვის შემთხვევაში მათ უნდა დატოვონ ნებაყოფლობით ეძლევათ დრო, რომ დატოვონ ჩვენი ქვეყანა და ამ ვადის გასვლის შემდეგ იწყება გაძევების პროცედურა, უნდა გაძევდნენ წესით. ნუ გაძევების პროცედურაც მინდა გითხრათ, რომ გაძევებასთან დაკავშირებით გადაწყვეტილების შინაგან გასაკუთრებულ სამინისტროს იღებს ამასთან დაკავშირებითაც გადაწყვეტილებას და ეს გადაწყვეტილება ლებაც ექვემდებარება გასაჩივრებას საბოლოო ჯამში. ერთი რაღაცა მინდა აღვნიშნო თავში, რაც ასე ვთქვათ, აი ეს გინდა უვიზო იყოს და გინდა ვიზით შემოსვლა ჩვენს ქვეყანაში, უბრალოდ არსებობს რაღაც გარემოებები, რის შემთხვევაშიც, რის არსებობის შემთხვევაშიც არ შეიძლება შემოუშვან და არ შემოუშვებენ ჩვენს ქვეყანაში. ეს შეიძლება იყოს ტრაფიკინგის მონაწილე პირი ან ტერორიზმის შემჩნეული, ანუ არსებობს ჩამოსაკანონმდებლო ფრთელი ჩამონათვალი, ესე არ ხდება, რომ უბრალოდ უვიზო და არაფერი სხვა არ ზღუდავს. ეს მინდა რომ იცოდეს მსმენელმა, არსებობს ჩამკეტი ის რომ ვთქვათ ეს გარკვეული დანაშაულები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მთელი ქვეყნისთვის უსაფრთხოება და ასე შემდეგ, თუ ეს საკითხები საზღვარზე გამოიკვეთა, გაბრუნებას ექვემდებარებიან ეს პირები და გინდა ვიზით იყოს და გინდა უვიზოთ, ეს უბრალოდ ადგეს და შემოვიდეს, ესე არ ხდება. რა თქმა უნდა, კონტროლი ხდება, კანონი აკონტროლებს ამ საკითხს. კეთილი, დიდი მადლობა, წარმატებები მინდა გისურვოთ. იურისტი თეა ყაულაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ხებოდით ისეთ აქტუალურ თემებს, როგორიც არის უცხო ქვეყნის მოქალაქეები, საქართველოსში ყოფნის უფლებები, მათი ვალდებულებები და ასევე როგორ უნდა მოიქცეთ, როდესაც მათზე ვაქირავებთ ჩვენს ქონებას, მივიღეთ რჩევები, დარწმუნებული ვარ, რომ მას გამოიყენებთ. უკვე შემდეგ საათში ლალი მოროშკინა შემოგიერთებათ მოროშკინას პოდკასტით და 6-საათიანი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ დღეს ორშაბათია და რადიოზე მეტი წარმოგიდგენთ ექიმების შოუს. ოთარ დათიშვილი და ნინო შარაშენიძე გასცემენ ყველა აქტუალურ სამედიცინო შეკითხვას პასუხს პირდაპირ ეთერში. მადლობა გადაგიხდით ყურადღებისთვის და ზუსტად ერთი კვირით დაგემშვიდობებით. ნახვამდის. ნახვამდის.